დღეს მე გავაკეთე ლიმონის ნამცხვარი. ეს არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ნამცხვარი. ამ ნამცხვრის რეცეპტი არის ადვილი და საჭიროა მხოლოდ რამდენიმე ინგრედიენტი. მე ნამცხვარი გავაკეთე შემდეგი ინგრედიენტებით: ფქვილი, 3 კვერცხი, კარაქი, შაქარი, ლიმონის წვენი. ნამცხვარი ღუმელში გამოვაცხვე 45 წუთი. მე ის საღამოს ვჭამე ჩაისთან ერთად. ხვალ დილით მე ნამცხვარს შევჭამ ხილთან და ყავასთან ერთად. ჩემს ძაღლს მაქს ძალიან უყვარს ტკბილეული. მან ჩემთან ერთად ჭამა ერთი ნაჭერი ნამცხვარი და ძალიან მოეწონა. ნამცხვარი გემრიელი იყო.